სისტემა მარტივად მუშაობს, გვაქვს ლაზერული პროექტორი, რომელსაც ვაკავშირებთ ტელეფონთან, რაღაც სპეციალურ აპლიკაციასთან და ვმუშაობთ როგორც წესი, აი ესე მარტივი ფრაზებით, რომელიც საზოგადოებას რაღაც ნაწილი საზოგადოებისგან მოდის იდეაში, შეგვიძლია ესე ვთქვათ პირდაპირ და რაღაც ნაწილი აი ესე ჩვენი მოფიქრებული და მოგონილი ამბებია, რომელსაც ესე სპონტანურად ვხედავთ ხოლმე, თქვენც ნახავდით, რომ ადამიანები მოდიან, რაღაცებს გვეუბნებიან, ის დაწერე, ეს დაწერე, ბევრს უხარია, მაგალითად, რომ თავის ქალაქში ნახა გამოსვლა მოქალაქეების. ადამიანების განწყობას ავსახავთ უბრალოდ, ეგ არის მთელი ამბავი, იმიტომ რომ უბრალოდ ჩვენც ვიზიარებთ აბსოლუტურად იგივე პოზიციას, რასაც ის ადამიანები, რომლებიც იქ დგანან ახლა. დღეს ერთადერთი მოგვიწია ცოტა ქვემოთ ჩამოწევა, იმიტომ რომ იმ ადგილას სადაც ვდგებოდით ხოლმე 4 დღის განმავლობაში, პირველად გუშინ წინ აღმოვაჩინეთ, რომ Wi-Fi ქსელის, ანუ რაც გვჭირდება რაღაც ნაწილი, რაღაც მომენტში სამუშაოდ, უბრალოდ აღარ მუშაობს რა. მივხვდით, რომ თავიდან ტექნიკის პრობლემა გვეგონა, მერე აღმოვაჩინეთ, რომ სხვა ადგილას იჭერს ჩვეულებრივად და აი დღესაც აქ ჩამოვიწიეთ, როგორც ჩანს, ვიღაცებმა გადაწყვიტეს, რომ იქ Wi-Fi აღარ უნდა იჭერდეს და აღარ იჭერს. ოკეი, არ არის პრობლემა, აქ ჩამოვალთ, აქაც აღარ დაიჭერს, სხვაგან გადავალთ. გუშინ ადრე დაიწყეს დარბევა და გუშინ მქონდა ფრაზები, რომ აი ჯერ არ მოვსულვარ და რატო გვარბევთ და ასე შემდეგ, რასაც ასევე ხალხს პოზიტიურად ხვდება. ერთია რომ ხო ყველანი გაბრაზებულები ვართ რა, მართლა გაბრაზებულები ვართ, იმიტომ რომ ამდენი წელი რასაც ვაშენებდით, ერთმა ადამიანმა გადაწყვიტა, რომ ერთ დღეს უნდა შეცვალოს ეგ ამბავი. მაგრამ იუმორი გვაქვს და გვიყვარს იუმორი და ადამიანებს უხარიათ, ხალისობენ. ჩემი აი არ ვიცი, ბოლო 15, ალბათ ცოტა მეტი წელი შევალია იმას, რომ ამ ქვეყანაში ვებრძოდი დეзинფორმაციას, ვიკვლევდი ჰიბრიდულ ომებს, რომელიც საქართველოს ომს კონკრეტული სახელმწიფოს რუსეთის მხრიდან წარმოებულ საქართველოს წინააღმდეგ, აი ვიმუშავე საჯარო სექტორშიც, ვმუშაობ დღემდე აკადემიურ სივრცეში, ვიკვლევ, ვწერ, მაგრამ აი დღეს ვერ ვხედავ სივრცეს, სადაც შეიძლება რომ სხვა რამ ვაკეთო გარდა იმისა, რასაც ამ წუთას ვაკეთებ, იმიტომ რომ ერთია რომ ვწერ, ვაგზავნი სტუდენტებს ვესაუბრები, მაგრამ ჩემ ყველა სტუდენტი აქ დგას დღეს და ეხლა მე აუდიტორიაში ვიჯდე და სტუდენტებს ველაპარაკო, ვის აქ არიან. ამიტომ ჩემთვის ყველაზე რაღაცა ესეთი მარტივი გზა მოვიფიქრე, რომ მოვიფიქრე რა, ანუ ტექნიკური შესაძლებლობა არსებობდა და გამოვიყენე. ამიტომ კი ბოლომდე ვაპირებ, რომ ამ გზით წავიდე, სხვა ყველა საქმის პარალელურად ყოველ დღე ვიცი, რომ რაღაც დროს უნდა მოვიდე, დავდგე, ჩავირთო და სანამ შესაძლებლობას მაძლევენ, მანამდე გამოვიყენო ეგ ამბავი.